Მოგესალმებით bit tia gise. Septembrie ertărti interviuși businessmen dato coduas deda Laura Ghajava ațxedebda rom mis shvils ojaxi arasodes miutovebia da Alexandra Paichadze shemtkhoviti adamiani iqo. Tsqvili am interviu shemdeg upro khshirat chndeba sazogadoebashi. Amjerad Alexandram da koduam Dubaishi imogzaures. Romantiuli voyaji samsakhveli fotoebi da videoebi. Modelma socialur kselshi gamoakveqna. Ფოტოებში კოდუა ახალგაზრდა შეყვარებულთან ერთად მხიარული და ბედნიერია, მიუხედავად იმისა, რომ ასეთივე ბედნიერი ჩანდა სამი თვის წინ პირველ ცოლ-შვილთან ესპანეთში. ალექსანდრა და დათო უკვე რამდენიმე წელია შეყვარებულები არიან. წყვილს საერთო შვილი გოგონა ჰყავთ, რომლის დაბადების დღეც ცოტა ხნის წინ ერთად აღნიშნეს. Davidi სხვანაირ ქალთან ვერ წარმომიდგენია, ზუსტად ერთნაირები ვართ. Ძალიან გულიმწყდება, რომ ხალხი მხოლოდ გარეგნობით აფასებს ადამიანებს. Ის ადამიანები, რომლებმაც ჩემზე თქვეს, რომ მასთან ფულის გამო ვარ, თავად ყველაფერზე წავლენ ფულის გამო, ამბობდა ალექსანდრა ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.